მეგობრებო, მოგესალმებით. მთელი ხალხი არის შეშფოთებული. მირეკავენ საქართველოს ყველა კუთხიდან, ევროპიდან. აი ეხლა უნდა შევიდე ლაივში, რომ ეს ადამიანი იქ-ი რო გემუქრება, რატო არ მოქმედებს პოლიცია? პოლიციაში განცხადება შეტანილია, გამოძიება დაწყებულია უკვე. სამმართველოს უფროსს გადავეცი მე უკვე ეს ყველაფერი და ამიტომ დამშვიდდით, მთელი განგაშია მთლიან მსოფლიოში და საიდან აღარ მირეკავენ ხალხო, ქეთი როგორ ახარ, ხო კარგად ახარ, ხო მშვიდად ხარ, გენაცვალე, ხო არაფერი გჭირდება, ამიტომ მე კიდე ვიტყვი ამას, ეს ადამიანი თუ არ გაჩერდება, გეუბნებით, კანონის ძალით საქმე ძალიან ცუდად აღეძვრება და მე არაფერი შემიძლია კანონის წინ აგებს იქ-ი პასუხს. მეტი არაფრის თქმა არ შემიძლია. შეშფოთებულია მთელი საქართველო ფეხსია, მთელი მსოფლიო ფეხზე დგა. რეკავენ ზარები არ მიჩერდება. წამლები მივიღე და აი გამოვედი მდგომარეობიდან. ახლა ლოცვაზე უნდა წავიდე. გაჩერდეს და შემეშვას საერთოდ.